დღეს ჩვენი რუბრიკის პოეზია უპირველეს ყოვლისა სტუმარი გახლავთ ქალბატონი თამარი ბურნაძე წიწიკაშვილისა. ქალბატონი თამარი დაიბადა მარნეულის სოფელ წერაქვში. აქვე დაამთავრა საშუალო სკოლა. მას შემდეგ ქალბატონი თამარი მოღვაწეობდა სხვადასხვა სფეროში და სხვადასხვა ადგილას. დიდი ხანია მის ნაწარმოებებს ჩანახატების სახით, მოთხრობების სახით აქვეყნებდნენ სხვადასხვა პერიოდული გამოცემები. ლექსები შედარებით გვიან გამოჩნდა მის მოღვაწეობაში. დაბეჭდილი აქვს ლექსები ლიტერატურულ საქართველოში, ცისკარში, საქართველოს ქალში, ადგილობრივ გაზეთებში, როგორც არის ქართლი, შემოქმედება. გამოქვეყნებული აქვს ლექსები ასევე ლიტერატურულ ცხინვალში. დღეს ჩვენ გვაქვს საშუალება უფრო ახლოს გავეცნოთ ქალბატონი თამარის პოეტურ მოღვაწეობას, ასე ვთქვათ, და ნება დავუთმოთ რამდენიმე წუთი იმისაც, რომ წაგვიკითხოს თავისი ლექსები. აქვე გეტყვით, რომ ქალბატონი თამარის ჰყავს მეუღლე, შვილი და სამი შვილიშვილი. იმედი გვაქვს ქალბატონო თამარი, რომ თქვენი საუკეთესო ლექსებით სიამოვნებას მიანიჭებთ ჩვენს ტელემაყურებელს. ხო, წაიკითხოთ. წაიკითხოთ. ჩემს სამზეოზე მწუხრი მოვიდა. ჩემს სამზეოზე მწუხრი მოვიდა და შრა გულიდან გადასახედი, სული მოგიხმობს სიმარტოვიდან განყენებული ნაცვალსახელით. თვალებს სამზერლად დაეწაფება ცივი მყინვარი დაკლდე ფრიალო, ლამის ჩამოვწყდე ფიქრის ძაფებს და ხევში ცრემლებად ჩავიხრიალო. გამოეკვირტა სტრიქონს ტერფები. გამოეკვირტა სტრიქონს ტერფები, სულის ოხშივრით და ნაოსტატებს, მაგრამ ცრემლებით შენაერთები მოვა დარდი და ღიმილს მოსტაცებს, გზას გავუყვები მერე ხევიანს, აკვნესდებიან სულში სიმები, სულ ღვარღვარებად დაინთხევიან ლოცვად აღქმული სინონიმები. ჩემს და მეს შორის ბინდი თაღდება, აღიმართება კვლავ კლდე-ფლიალო, დარც ტკივილებად ჩამისახლდება ჰანგიჩვეული სამგლოვიარო. ნაღველს ჩამოვხსენ მხოლოდ პირბადე. არ დამაძინა წუხელ მუზამ და შემომატარა გუდა მაყარი, გზად მიმზადებდა სევდის მუზა, რაც ნისლი მთებიდან ჩამონაღვარი, ბილიკს მივყვები ბნელ საცალფეხოს, სადაც გადამხიზნავს ბედი ვინ იცის, იქნებ ღვთისმშობლის მადლი შემეხოს, შემიფარებდეს იქნებ ქსილისი, განდეგილი და ბოღმით ნანთხევი, მივალ მივყვები უღრან მთიანეთს, გავიმზეურებ ვერც ნაშუა დღევს და ვერც დაჭრილ გულს გავიმთლიანებ, ნეტა ვიცოდე რად დავიბადე, ან ეს ქარები საით მიქრიან, ნაღველს ჩამოვხსენ მხოლოდ პირბადე, მე პოეტობა არც მიფიქრია. ძალიან კარგი ქალბატონო თამარი, მაგრამ თქვენ მითხარით, რომ თითქმის ზატირად იცით ლექსები. დიახ. შეიძლება წელიწად წაიკითხოთ, თუ შეგეშლებით ჩაიწერეთ. თანდევ ფოთლების ქარში ხეტიალს, თანდევ ფოთლების ქარში ხეტიალს, დღეს სიმარტოვე ისე მაწვალებს, ხვალ მოვკვდები თუ ზეგ სულ ერთია, მე რა ხანია გარდავიცვალე, გმინავს სხეულში სულის ნეული, სანუ გეშოდან მიხმობს ვინაღარ, ღიმილი შენგან გამოქცეული, საუკუნეა აღარ მინახავს, ჩემს და შენ შორის გზა ნისლულია, ცა ცრემლითაა გადაქოლგილი, ამოიწურა ჟამი სრულიად, წუხ მდუმარებას ადევს ბორკილი. ეს ლექსი მივუძღვენი პოეტ ნანა შენგელაიას. პოეზიის ნათლობა დავარქვი ამ ლექსს. პირი გაეხსნა გულში იარას, გადაიფიფქნენ რთოლვით წამები, ეს აღთქმა იყო ლექსი კი არა, ცხარე ცრემლებით შენაზავები. იყავ მსაჯული ვით სათნოება, მოწმედ მობრწყინდა ღამის მნათობი, მოვა ჩუქურთმა განმარტოება, თვით პოეზიის საგუმბათონი. სულის ამოთხის ბაღში დასახლდა, დუღ და მირონად სიტყვა კაზმული, არ დამრჩა გულში ეჭვის ნასახი, თუმც დარდით ვიყავ შემორაზული. ჩამოუტირის ზეცას პირსახე, მოხვალ ამავსე ვწუხვარ შორდები, სათქმელად ბევრი შემოგინახე, შენში უთუოდ განვმეორდები. უფლის ციხე. რწმენის შთაგონებავ, მოძღვარ სულისაო, ბერო მწყალობელო კურთხევ ლოცვისაო, დიდო მატიანევ ქართლის რჯულისაო, ექო გოდებისა ქარით მოთქმისაო,. ძვლებო წინაპართა გმირთა მოდგმისაო, ხმაო ბუკისა და ჭიანურისაო, ხილვავ დავითის და თამარ მეფისაო, ხსოვნად მონაფენო დაამებისაო, კლდეში ნაქანდაკო ფენომენისაო, ძეგლო კვალნათელო ამა სოფლისაო, ლეგა ლეგენდაო ფარდო მთვარისაო, საფერსა სათუთო ჩინო თვალისაო, მთაო ანგელოზთა ციხე უფლისაო. ერის ტკივილზე დგას შენი საგუმბათო, ქვეყნის შვედა ბედი თავზე ფიქრად გათოვს, ცხელ სისხლს გადუვლია შენს მწველ გულ მკერდზე ხომ. თვალზე ცრემლთა რული ნუთუ აღარ გვეყო, სმენა წაულეკავს ბრძე რა გლდე მბზდაურობს, ტაოს დავიბრუნებთ დღეს თუ გული გულობს, თამარს მოუხიბლავს მესხეთ ჯავახეთი, განჭვრეტ სათვალთვალოს მხოლოდ ბრძნული ხედვით, შეხებას იანთან მტერი უკან იხევს, ხომ არ დამიბერდი ჩემო უფლის ციხეო. სვეტი ცხოველი ლოცვად მწყურია. ვეხმად კბილები სულში დიელოს, სევდის სურნელით სინანულიანს, საფიქრალიდან გავმზერ ლილეოს და ამ მტკვრის პირული ღამე მწყურია. მეხსიერება მახლავს თანიღბლად, თვალიც დაუდგეს მტერს და შურიანს, მეთერთ არაგვის ჩქერანი მხიბლავს, უფლის ციხური ზეცა მწყურია, ზღაპრავ წინაპართ საფლავს სამყოფელს, ო იქ ტირილით საამურია, ქართლში რქა წითელს უნდა ვამყნობდე, მე ჩემი ქვეყნით სუნთქვა მწყურია, იქ ყველა ჰანგი ღვთიურ ზესახის, საფეროო და უცნაურია, მე ჩემი მიწის გმინვა მეძახის, მარაბდის ველზე ბრძოლა მწყურია, ხატად მიცვნია რწმენით გონებით, ქართლი, კახეთი, სამცხე, გურია, მე შენ საფიცარს ვით ვემონები, სვეტი ცხოველი ლოცვად მწყურია. სად ამაღლდება ტაო დიდგორით? არც დედაენა დამიწერია, არ შემიქმნია მე არც სამყარო, მინდა მივადგე ჩოქვით ელიას, მამული სუნთქვით გავისამკალო, ვაზს დაუკოცნო მთვარი მტვირალი, ცისარტყელების ლამაზ ფერებად, ქართლის გულიდან გადმომდინარე მირონი მეკვლეთ და მებედება. დე ედიადოს მთები ბახმაროს, კოჯორი რწმენის ალით იწვოდეს, ხსოვნამ წარსული მოადაფნაროს, აწმყო მომავლით გამოვილოცეთ, ჟამი წალეკავს, მზერას ეჭვნარეს, ცადა მაღლდება ტაო დიდგორით, მე მტკვარი ისე გავიბიჯნურე, ჯვარი დავიწერ ქოლონიკოლით. რომ ავმეტყველდი მგოსნის ენაზე, თავად უფალმა ასე ინება, მოვამაქმანებ ფერთა სინაზეს, ტაებთა რიტმში გასეირნებას, ბალახს როს დახმანს წვიმის შხეფები, ბუნების ჰანგზე მღერა მინდება, ახალი აღთქმით მივეგებები მთების კალთებზე ჩამობინდებას. ქარი ქვითინებს ჩვილ გულს იოსებს, ათავისუფლებს ფოთლებს თავდებით, მამულო ლოცვად ნუ გამიოცებ, შენს ტკივილებში განვმარტოვდები. აფსუს, მაგნოლიებს ვხედავ სიზმრად ყოველ ზაფხულს, აჩიგვარას აწევს წუხრის ნისლი, აფსუს. სამშობლოსადმი მაქვს ეს ლექსი მიძღვნილი. წაცველ ტელემაყურებლებო, მე დამავიწყდე რომ მეთქვა ჩვენთვის ქალბატონ თამარს გამოცემული აქვს უკვე ორი წიგნი და ისე ლექსების კრებულების. ხო ასეა? ხო არ ვცდები? არა. მომავალში კი გრხოვა ერთ კი, მომავალ წელს მაქვს ჩაფიქრებული ფიქრის მთები ასეთი სათაურით. კარგი. შემოგევლოს თავი ჩემი. ჩემი სულის ბაჯაღლო ხარ, ოქრო ვერცხლი და ალმასი და მამყოფე ყვავლის მთებში სათაფლიას წყალი მასვი, შენი ჭირიც მეწუხება თუმც დარდი მჭირს თავად ასე. დამიგულე დავითისად ტაო ცხუმი და არ მაზი, ლექშიც ღვთიურ შეგადარე გესათუთე აზიზ მაზის, შემოგევლოს თავი ჩემი, რა ტურფა ხარ, რა ლამაზი. უმრავლოს მრევლი გელათს და სიონს. ჯვრის უერს უვსებს მზესხივთა კრთომით, გუმბათზე ლოცვად ჩამოწნულ გვირგვინს, დროით და დავით, ზავით და ომით, სიცოცხლის დუღილს აგრძელებს ირგვლივ, თრთოლვარე ბაგით გვრის ამბორს სიო, ღვთისმშობლის მადლით ხელდასმულ საბანს, უმრავლოს მრევლი გელათს და სიონს, შემოგმზერს შეხე სიბრძნიდან საბა. და ეს მადლობ ქალბატონო თამარ. ჩვენი დრო გამოიწვირა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო გვაქვს. მინდა მადლობა გადავუხადოთ ქალბატონ თამარს კარგი ლექსებისათვის, თქვენც მადლობა ყურადღებისათვის. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ..